მოგესალმებით მეგობრებო. ახლა განვიხილავთ adventure-ის უმაგრეს ჩაფხუტს, ყველაზე ბიუჯეტურს, რაც მთავარია, LS2 Pioneer-ს, რომელიც ვფიქრობ ძალიან მოგეწონებათ. სახეზე გვაქვს სამოგზაურო ჩაფხუტის სუფთა სისხლის, რასაც ქვია, მაგრამ არის ბიუჯეტური თაკო როგორც ახსენე და აქვს ყველაფერი ის, რაც სჭირდება adventure-ის ტიპის მოტოციკლეთს. სამოგზაურო ვახსენე, მაგრამ აქ კრუიზერი არ იგულისხმება ცალსახად. ეს ჩაფხუტი არის უფრო მეტად უგზოობაზე გათვლილი, ვიდრე გზაზე გათვლილი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ გზაზე დისკომფორტი გექნებათ, თუმცა მისი აეროდინამიკა ზოგადად გათვლილი არის იმაზე, რომ მაღალ სიჩქარით არ ვიაროთ ამ ჩაფხუტით. მას აუცილებლად გააჩნია როგორც ყველა adventure-ის ჩაფხუტს კეპი, რაც არის განკუთვნილი იმისთვის, რომ ტოტები და ესეთი გამონაზარდები, რაღაც რაც შეიძლება ტყეში შევხვდეს, რომ ავიცილოთ თავიდან, თან საკმაოდ ესეთი მოქნილი არის და არც გატყდება, თუ ძალიან არ მოვინდომეთ. და რეგულირდება, რაც მთავარია. კი ბატონო, თან რეგულირდება. ამის მოხსნის შემთხვევაში naked სტილის ჩაფხუტს მივიღებთ, ამიტომაც ეძახიან ამ ჩაფხუტს მეორნაირად დუალ-სპორტ ჩაფხუტს. ფორმა განსხვავებულია სპორტული ჩაფხუტებისგან. რა თქმა უნდა. კი. უფრო წაგრძელებული ოვალის ფორმა აქვს. რაც შეეხება აი ძველ მოდელს რომ შევადაროთ, როგორც ვიცი, აი ეს ნაწილი წინ საჰაერო ძველ მოდელს არ ეკეტებოდა და ხო, რეგულირებადი არ იყო. ახლა რეგულირდება, შეგიძლიათ მთლიანად დახუროთ შიგნიდან ეს საჰაერო. ხო, რაც შეეხება, აქ დამატებული აქვს კიდევ უფრო მეტი საჰაერო, წინ შემშვები და უკან აქვს საკმაოდ ბევრი გამშვები. სხვათა შორის არის ანტიალერგიული შიდა მატერიალი, რომელსაც მე განსაკუთრებით მომეწონა უკანა მხარე, რომელიც გათვლილი არის აშკარად შორი და ბევრი მოგზაურობისთვის, არის ძალიან რბილი, კეფის მხარეს არ ოფლიანდება, როცა ეს გიგეთია და არის, რა თქმა უნდა, მაგიტომ არის ანტიალერგიული, ამ შემთხვევაში ძალიან კარგი. ასევე ამ კონკრეტულ მოდელს, რომელიც ჩვენ გვაქვს, მოყვება აი აქ მთლიანად ესეთი სამაგრი, რომელსაც განახებთ, მოდი განყუთოთ და ბარემ განახებთ. თან განყუთოთ პრინციპში. ეს თვითონ ჩაფხუტი. აი, ამაზე გაქვს საუბარი შენ. კი. აი ეს მოყვება, რომლითაც შეგიძლიათ ეს წინ ძალიან ბევრი ჰაერი შემოდის. ამას რომ გაუკეთებთ, ესე კნოპკებზეა ძალიან მარტივია და ნუ აღარ შეგაწუხებთ ქარი. აქ არის რეფლექტორებიც, ასევე გამე მოძრაობის დროს ძალიან გამოგადგება. დამატებით მოყვება, ეს თუ დაზიანდა, კიდევ გაქვთ აღდგენის შესაძლებლობა. adventure ტიპის ჩაფხუტია და აქ მე მინდა ვთქვა, რომ აქვს რა თქმა უნდა ინტერკომის ხარდაჭერა და აქვს სპიკერების ჩასაყენებელი 55 მმ-მდე ნებისმიერი ბრენდის სპიკერი შეგიძლიათ ჩააყენოთ და არის ძალიან კომფორტული, რადგან ეს ჭრილები დატოვებული აქვს. აუცილებელი არის ასევე adventure ტიპის ჩაფხუტისთვის და ეს უკანასკნელიც არ არის გამონაკლისი, აქვს შიდა სათვალე, რომელიც ესე ლამაზად ჩამოდის და არის ძალიან ხარისხიანი. ასევე შესაკრავიც ძალიან კომფორტულია. Quick release. კი. ესე და ჩვეულებრივ როგორც ესეთი სტილის ჩაფხუტებს აუცილებლად უნდა ქონდეს ესეთი quick release შესაკრავი, რადგან აქ double D-ringის დაცვა ნამდვილად არაა საჭირო. იმიტომ რომ უცებ კომფორტული იყოს სათვალის ჩამოწევა. ასევე ამ მოდელს აქვს სათვალის მხარდაჭერა, შეგიძლიათ მზის სათვალე, ან უბრალოდ ნომრიანი სათვალე ჩვეულებრივ გაიკეთოთ. ფასად შეეხება, როგორც თქვი არის ძალიან ბიუჯეტური ჩაფხუტი. ღირს 400 ლარი, სოლიდური ფერი, ხოლო ფერადი 420.
ძალიან მაგარი ფასი არის adventure სტილის ჩაფხუტები. ეხლა მაგალითისთვის რო შევადაროთ სკორპიონის ჩაფხუტს, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ჩაფხუტს განვიხილავთ, მაგრამ ეს ჩაფხუტი ამასთანავე მოდულარიც არის და ორჯერ ძვირი ღირს და კიდევ მეტად ძვირი ღირს ეს ჩაფხუტი პიონერთან შედარებით. ცალკე განვიხილავთ, რა თქმა უნდა, ამ ჩაფხუტს დაახლოებით რო იცოდეთ 400 ლარის ბიუჯეტში ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო მოდელი არის LS2 MX436 Pioneer. კიდევ გვაქვს კიდევ ერთი ვიზუალით ესე 2 3 4 რომელიმე მათგანი აუცილებლად უნდა მოგეწონოთ თან ბრენდიდან გამომდინარე, თან ხარისხიდან გამომდინარე, აუცილებლად არჩევთ სავარაუდოდ. სულ ეს არის დღეისთვის. დაგვიწერეთ თქვენ რომელი მათგანი მოგეწონათ, რომელი შეფერილობით, ასევე შეადარეთ სხვა ჩაფხუტი, თქვათ რომელი გირჩევნიათ ამ ბიუჯეტში, ეგესაც ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნება და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით, შემდეგ ვიდეომდე და არხი გამოიწერეთ აუცილებლად. კარგად.